Fuori, caro!
Okay.
Okay.
Ela, calma agora. Isso é o golinho.
გადასვლაქს რაღაც გადასვლები აქვს მაგარი სერგი შენა ჩანგო მომარა მეორე პრობლემა ის არის ვერ აღიარე ჩავჭი ძალიან წინა ხარ და იქა მეორე მეორე ისამაც რა მარტო ბენდელა ვერ ამზადა იქ იმათ კარებს აღდგა ნელა შუდი ხო გა არა
მუცველები არ მოდი. დაი გაზე. აგრა. დიო. მაგას აქვს მარტო გზელი პასი, სხვას არ აქვს, ვერა. ო, სხვას არ აქვს. აუ, შათირა გზელი პასია სახეში კი. ინდრე იდო ეგზელ პასაკეთ და ადამას გარტყა საყდეს. ადა. აა დიაკონა წავიდა. ახო. მიუნდა. ახო. ეგი არის საკეთი. არის. აი, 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 აი. აი, ჩავდი, ჩავდი, დაგო. აკო.
სადახარ ვერ აკპოვოს ე ხაიდუ აცხადე სტორი რა სორია მარტო რომელ წექსზე ნი მაგას გასავ მაგასა ფელიქსად გაუკუნე მეგი არი არი დავიდა დავიდა დათო დათო აკ სერი აკ სორი Gati! Gati! Veram de nuevo chavitra negative pasi. Mina, mina, mala, mala, gati. Mala, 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 mala. Kenia. Ela já ir gari. Kenia, gato. Igari. აკეთებ, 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 ა
Genia!
გადაიქ, ოკი გადაიქ. ვილი გამიო, თუშა. ეი, დაე. დავა, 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 შადარი ბუჩა. აი, ეხეში. ორეა, ორე, მეა მარტო. ოკი სადაა? Ota, ta untaxe. Sergi amoi. Ota, Sergi. Ota, vine. კარნახი, აი კარნახი გუფა, კარნახი ორი მოლი თუ აკარა ფილავაკეთებ.
Thank you.
Gracias.